უახლოესი 10-15 წლის განმავლობაში სამუშაო ადგილები განათლება და უსაფრთხოება იქნება ყველას გამოწვევა. ყველაფერ ამას ჭირდება ფინანსური სტაბილურობა და ყველაფერ ამას ჭირდება გამართული ფისკალური პოლიტიკა. შემოსავლების სამსახურს თავისი საბაჟოთი არც ერთი შეცდომა არ გეპატიებოდ. ეპირდაპირ გეუბნებით. გათავებულია ლიმიტი, დასრულებულია მორჩა. ბიუჯეტი შევსება. ხაზინა. ყველაფერი რაც არის დამოკიდებული ადგილებრივი ხელისუფლების ხარჯვით ნაწილთან და ამის კონტროლი. ერთი საბაჟო, მეორე და შემოსავლების სამსახური მესამე. ის რაც ხდება თქვენთან, ეს არ კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ამიტომ იცოდეთ, რომ უდიდესი ყურადღების ქვეშ იქნებით.